კონგრესმენ მაიკ ტერნერთან ერთად უმყოფებ წარმოადგენთ პალატიდან. ჩვენ წარმოვადგენთ ორ პალატიან დელეგაციას საქართველოში. აქ ვიმყოფებით იმისათვის, რომ ქართველი ხალხის სულისკვეთებას დავუჭიროთ ხარი სამომავლოდ ევროატლანტიკურ ინტეგრაციასთან დაკავშირებით და დასავლეთში გაწევრიანებასთან დაკავშირებით, ევროკავშირის შეგაწევრიანებასთან დაკავშირებით, მათ ინტერესს, რომ გაგრძელდეს დემოკრატიული პროცესები საქართველოში. მინდა მივესალმო ელჩ დანეგენს მისი დაუღალავი შრომისათვის ამერიკის სახელით საქართველოსთან პარტნიორობის ხელშეწყობის გამო. საელჩოს ყველა თანამშრომელს, ვინც ასეთონ კარგ სამუშაოს ასრულებს, კონგრესმენი ტერნერი და მე პარასკევს ჩამოვედით საქართველოში. პარასკევს და შაბათი დაუთმეთ ქვეყანაში შეხვედრებს. ჰქონდა შესაძლებლობა შეხვედროდით პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს, თავდაცვის მინისტრს. ვიმყოფებოდით ადმინისტრაციულ გამყოფ ხაზზე სამხრეთ ოსეთის პირას. ჰქონდა შესაძლებლობა პირადად გვენახა, თუ როგორ ცხოვრობენ ადამიანები, როგორ მკლავდებიან შექმნილ ვითარებას მაშინ, როდესაც 16 წელი შესრულდა საქართველოში რუსეთის შემოჭრიდან. მნიშვნელოვანია აღნიშნოთ და ხაზი გაუსვათ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ჩვენ მხარდაჭერას საქართველოსადმი. ჰქონდა შესაძლებლობა შევხვედროდით მთელ რიგ ახალგაზრდებს გორის რეგიონიდან, ვინც ძალზედ შთამბეჭდავები იყვნენ. ისინი საუბრობდნენ მათი ერთგულების შესახებ საქართველოსა და მისი მომავლის მიმართ. შევხვდით მეწარმეებს გორის რეგიონში, ვინც მუშაობენ საკვები პროდუქტების წარმოებაზე ქვეყანაში. აქ ვიმყოფებით იმისათვის, რომ ვართ ერთგულნი საქართველოსთან, აშშ-თან საქართველოს შორის პარტნიორობისადმი, რომელიც უკვე 30 წელს ითვლის, რომ გაგრძელდეს ქვეყნის სვლა დემოკრატიული მიმართულებით. გვაღელვებს და გვაშფოთებს მომდევნო არჩევნები. გსურს ვიხილოთ, რომ ეს არჩევნები იყოს თავისუფალი და სამართლიანი. ეს საკითხი წამოვწიეთ პრემიერ-მინისტრთან. ჩვენი ინტერესია, რომ საერთაშორისო დამკვირვებლები ჩამოვიდნენ ქვეყანაში, ისევე როგორც შესაძლებლობა მიეცეთ ადგილობრივ დამკვირვებლებს, ვინც უზრუნველყოფს, რომ სათანადოდ ჩატარდეს არჩევნები, რაც მისცემს საშუალებას საქართველოს მოქალაქეებს, ვისაც უსურს ხმის მიცემა და რომ შეძლონ არჩევნებში მონაწილეობა. ჩვენ ვისაუბრეთ იმ საკითხზე, რომელიც წამოიწია პრემიერ-მინისტრისა და სხვა სამთავრობო ოფიციალური პირების მიერ, რომ აშშ-ს აღელვებს და სურდა საქართველოსში გადატრიალების მოწყობა, რაც აბსოლუტურად ცდარია. ამერიკის შეერთებული შტატები დაინტერესებული არ არის ამაში და სამწუხაროა, რომ ეს ხაზი იწვევს გარკვეულ პაუზას ჩვენს ურთიერთობებში. ამდენად კვლავ აქ ვიმყოფებით იმისათვის, რომ გამოვხატოთ საქართველოს მოქალაქეებისადმი ჩვენი მხარდაჭერა. სიამოვნებით უპასუხებს კითხვებს. სიტყვას გადავცემ კონგრესმენ ტერნერს, რომელიც შესავალ სიტყვით მოგმართავთ. მადლობა, ქალბატონო სენატორო. სიამაყით უერთდები სენატორს ამ ვიზიტის დროს. ეს გახლავთ ორპალატიანი, ორპარტიული ვიზიტი შეშფოთებებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ გვაქვს. სამუშამ, რომელიც ჩვენ გავწიეთ აქ, იღებს ხარდაჭერას როგორც წარმომადგენელთა პალატაში, ისე სენატში და ორივე პარტიაში. მინდა მართლაც გამოშევეხმიანო ჩვენს ელჩ, რომელიც სიამაყით ასრულებს ჩვენ ამერიკის სამუშაო საქართველოში და ხელს უწყობს შესანიშნავ ურთიერთობებს საქართველოს და ამერიკას შორის. ნამყოფი ვარ რამდენჯერმე საქართველოში. როგორც სენატორმა აღნიშნა, ჩვენ ჩამოვედით მხოლოდ საქართველოში, ჩვენ არ მოგზაურობთ რეგიონში. ძალისხმე ვარი მხოლოდ საქართველოზე და წარმოვადგენთ ამერიკის კონგრესს, მისაც ხაზი გაუსვათ ჩვენს ერთგულებას საქართველოს მოქალაქეებისადმი, ხელი შეუწყოთ მათ დემოკრატიული ინსტიტუციების აგებაში, იმისათვის, რომ მათ უზრუნველყონ ევროატლანტიკური ინტეგრაცია საქართველოსი. ორივე მტკიცედ მუშაობდით, ევრს მუშაობდით საქართველოს მხარდასაჭერად.
სამყაროში ხედავთ აგრესიულ გამოვლინებებს ავტორიტარული რეჟიმების მხრიდან, რომლებიც დემოკრატიას რისკის ქვეშ აყენებენ. ეს ვიხილეთ ასევე რუსეთის მხრიდან, საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციიდან. ეს კვაძებს შეიძლება ხაზი გავუსვათ კიდევ ერთხელ, რომ ამერიკას სურს მართლაც იხილოს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და ამისათვის გვაქვს უსტად პარტნიორობა. ყვაღელვებს ურთიერთობა საქართველოსა და ამერიკას შორის. ამისთვისაც ვართ აქ, რომ გავაჟღეროთ ჩვენი წუხილი, ასევე შევთავაზოთ ჩვენი ერთგულება, მხარდაჭერა, რომ გაძლიერდეს და გაგრძელდეს ურთიერთობა, ყარი ურთიერთობები საქართველოს და ამერიკას შორის. იმედგაცრუებას იწვევს ამჟამინდელი ურთიერთობა ამერიკასა და საქართველოს შორის. და ველით იმ დროს, როდესაც გამოჯობესდება ეს ურთიერთობები, ხალბატონო სენატორო, გთხოვთ. სიამოვნებით უპასუხებ თქვენ კითხვებს. მოგესალმებით, ნათია გუგსაძე, ტელეკომპანია მთავარი არხი. მოგესალმებით ქალბატონო სენატორო, მივესალმები ბატონ ტერნერს. ჩემი შეკითხვა ორივესთან იქნება, რა თქმა უნდა, თუმცა გავიხსენებ იმას, რომ სენატორი შაჰინი ყოველთვის კრიტიკულ მომენტებში ჩამოდის საქართველოს ისტორიის ბოლო პერიოდში, ასე იყო 2012-ში და ასე ახლაც, უმნიშვნელოვანესი მომენტია და დიდი მადლობა იმისთვის, რომ იმის მიუხედავად, რომ შეერთებულ შტატებში საარჩევნო კამპანია, თქვენ საგანგებოდ ჩამოვრძანდით საქართველოში და ეს არ არის მართლაც რეგიონული ტურნე. ქართულ-ამერიკული ურთიერთობები კონფრონტაციულ რეჟიმშია გადასული ქართული ოცნების მხრიდან. თქვენ გქონდათ საშუალება შეხვედროდით პრემიერ-მინისტრს, თავდაცვის მინისტრს, საქართველოს პრეზიდენტს, პოლიტიკურ კლასს, მაგრამ მე მაინც მექნება შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, რა შთაბეჭდილება დაგრჩათ საქართველოს პრემიერთან შეხვედრის შემდეგ, რამდენად მზად არის ქართული ოცნება, მიიღოს თქვენი რეკომენდაციები, მიიღოს თქვენი გზავნილები, იმიტომ რომ ირაკლი კობახიძესთან შეხვედრის შემდეგ ჯიმ ობრაიანმა განაცხადა, რომ ის შოკში იყო. როგორია თქვენი შთაბეჭდილება, თუ შეიძლება რომ ამაზე გვითხრათ, და კობახიძემ დაწერა ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ, რომ ურთიერთობები უნდა გადაიტვირთოს, რომ მზად არის ქართული ოცნება განაახლოს ურთიერთობები შეერთებულ შტატებთან. ეს ის ირაკლი კობახიძეა, რომელიც იმყოფებოდა ირანში ორჯერ, ჰამასის ლიკვიდირებული ლიდერის გვერდით იდგა, სტრატეგიული პარტნიორობა გაფორმდა ჩინეთთან, მიიღო ქართულმა ოცნებამ რუსული კანონი. რა უნდა გააკეთოს ქართულმა ოცნებამ იმისთვის, რა ნაბიჯები უნდა გადადგას, რომ დაიბრუნოს პარტნიორების ნდობა, მათ შორის შეერთებული შტატების და თქვენი პოზიტიური განწყობა? იმედგაცრუება გამოიწვია, რომ პრემიერ-მინისტრმა არ გააკეთა რაიმე შემოთავაზება, რაც მას და მის ადმინისტრაციას სურს გააკეთოს ამერიკასთან ურთიერთობების გასაუმჯობესებლად. ვისაუბრეთ მთელ რიგ წუხილზე, რომელიც ჩვენ გვაქვთ, რომელიც ვახსენე ადრე, ის თუნდაც ის განცხადება, რომ გადატრიალებას გეგმავდა ამერიკის მთავრობა საქართველოში, რაც სიცრუე აბსოლუტური. იმედი მაქვს, რომ პრემიერ-მინისტრი და მისი მთავრობა შეხედავენ, განიხილავენ იმ ნაბიჯებს, რომლის გადადგმა შეუძლიათ მათ მომავალში, მისათვის რომ განაგრძონ ურთიერთობების გაუმჯობესება, რომელიც ჰქონდა საქართველოსთან 30 წლის განმავლობაში, რაც იყო მტკიცე ურთიერთობები. ამერიკის შეერთებული შტატებს ინვესტიცია აქვს გაკეთებული, მხარდაჭერას უწევდა საქართველოს, იღებდა მონაწილეობა სკოლების აღდგენაში, ვესტუმრე ახალგაზრდების ჯგუფს გუშინ და შთამბეჭდავი იყო, მათთან ვიყავი. აღლვებულები იყვნენ, სიამოვნებით მონაწილეობდნენ პროგრამაში, რომელიც ფინანსდება ამერიკის მთავრობის მიერ. ძალიან აფასებდნენ ამ მხარდაჭერას. იგივე მოვისმინეთ ფერმერებისგან, მეწარმეებისგან, ვისაც ჩვენ შევხვდით გუშინ. ეს არის ფოკუსი ამერიკის შეერთებული შტატებისა. ჩვენ საქართველოს დემოკრატიულ მიზნებს უჭერდით მხარს, ეკონომიკის განვითარებას, საქართველოს მოქალაქეებს, მათ სურვილებს და იმედის გაცრუებას იწვევს, რომ პრემიერ-მინისტრი არ არის დაინტერესებული, ან არ ჩანს, რომ დაინტერესებული იყოს ამ ურთიერთობების გაგრძელებით.
I want to echo the senator. Surs gamo vekhmauro senatoris komentars chemtvisats imedgatsrobas itsoevda premieris premier ministris komentari pasqvisgebloba arauqia amerikasa da sakartvelos shoris urtiertobebs gapuchebaze ar gamouxatavs raime ganzkhadeba ar gauketeba raime gegmebis shesxeb rats gaumjobesebda sakartvelos da amerikas shoris rats ninishneba ikneboda da ketdeba ganzkhadebebi ამერიკის შესახებ მაშინ როდესაც ორმხრივი ურთიერთობები ამერიკისა და საქართველოს შორის გართულებულია არ მიმეჩნია რომ მისი განცხადება ზუსტად ასახავს ამერიკის პოზიციას ან ამერიკასა და საქართველოს შორის ურთიერთობებს მოგესალმებით მარია მურუშაძე ტელეკომპანია რუსთავი 2 ბოლო პერიოდის განმავლობაში აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლება ხშირად საუბრობს ურთიერთობების გადატვირთვასთან განახლებასთან დაკავშირებით თქვენ როგორ ხედავთ ამ პერსპექტივას რამდენად რეალურია და რამდენად არის ეს თქვენს ინტერესში რამდენად აქტუალურია რეალურად ის რაზეც ახლა საქართველოს ხელისუფლება საუბრობს მადლობა We have more than 30 years მე ტექნიკის განმავლობაში გვაკავშირებს სტრატეგიული პარტნიორობა საქართველოსთან. ყველა მინიშნება საქართველოს მოქალაქეების მხრიდან არის, რომ ისინი ამ პარტნიორობას მხარს უჭერენ. საქართველოს მოქალაქეებს გულისხმობ, ისინი მხარს უჭერენ ამერიკის ძალისხმევას აფასებენ ურთიერთობას, რომელიც 30 წლის განმავლობაში აიგო. უყურებენ დასავლეთს და აქვთ მოლოდინი რომ ეს გაგრძელდეს ასეც საქართველოს ინტერესსა და ამერიკას ასახავს ეს რომ ეს ურთიერთობები გაგრძელდეს გაღრმავდეს ეს ზუსტად ამერიკას და იმედი გვაქვს რომ ნახავთ პასუხს საქართველოს თავრობის მხრიდან საქართველოს ქართული ოცნების მხრიდან რომ მათაც აინტერესებთ იგივე ამ ურთიერთობების გაგრძელება in our meeting ჩვენ შეხვედრების დროს არისო რაიმე მინიშნება მტკიცებულება ურთიერთობების გადატვირთვის ძალისხმევის შესახებ არ გამოხატულა რაიმე ნაბიჯები პრემიერ მინისტრის მხრიდან თუ როგორ უნდა დაიწყოს ეს პროცესი არ გაჟღერებულა ასევე პოლიტიკაც რომელიც მიუთითებდა გადატვირთვაზე ჩვენ გსურს ხაზი გაუსვათ კიცო ურთიერთობას ამერიკასა და საქართველოს შორის მხარდაჭერას საქართველოს დემოკრატიული პროცესების მიმართ ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართ რაც სურს საქართველოს მოქალაქეებს მივესალმებოდით ნამდვილად ჩვენი ძალისხმევის დაფასებას თუნდაც აქ ჩამოსვლას რომ დიალოგი დაწყებულიყო მოგესალმებით მე ვარ ტელეკომპანია პირველი ჟურნალისტი ნინო ელიკაშვილი მაინტერესებს რა იქნება ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგი ნაბიჯები ქართველი ხალხის მხარდასაჭერად ჩვენ ვნახეთ დასანქცირებული მოსამართლეები ვნახეთ რომ შეჩერდა ღირსეული პარტნიორი 2024 სამხედრო წვრთნები და დაფინანსება მთავრობისთვის შეჩერებულია რა იქნება შემდეგი ნაბიჯები სანქციების საკითხზე თუ შეგიძლიათ რომ უფრო მეტი გითხრათ დასანქცირდებიან თუ არა პერსონალურად ქართული ოცნების ის ლიდერები და წევრები რომლებმაც რუსული კანონი მიიღეს და აქვთ ანტიდასალური პოლიტიკა, ანტიდასალური რიტორიკა. სანქცირებულთა სიაში ხილავს თუ არა საზოგადოება ბიძინა ივანიშვილს და მიგაჩნიათ თუ არა რომ სწორედ ივანიშვილი ახლა მთავარი პრობლემა ქვეყნისთვის. მოვითხოვეთ ბატონ ივანიშვილთან შეხვედრა. მან უარი თქვა ჩვენთან შეხვედრაზე. მაგრამ ყველაფრის საფუძველზე, რაც ჩვენ აქ მოვისმენთ, იგი არის ძირითადი გადაწყვეტილების მიმღები ქვეყანაში და კვლავ იმედგაცრუებას იწვევს, რომ უარი თქვა ჩვენთან შეხვედრაზე. როდესაც აქ ვიმყოფებოდი და ახლოვებით 18 წლის წინ მას შემდეგ საქართველოს თავრობამ შემოიტანა იმ პერიოდში შემოქონდა ზუსტად რუსული კანონი. გამოხატე ჩემი მხარდაჭერა ორპარტიული, ორპალატიანი წუხილი ამ კანონთან დაკავშირებით და ფაქტი მისი მიღებისა
გამოიწვევდა ანგარიშვალდებულებას. ესეც აღნიშნე მაშინ. ექნებოდა გავლენა ჩვენს ურთიერთობაზე. სამწუხაროდ ხედავთ ამას ახლა. მთავრობის ძალისხმევის შედეგად და მინდა გითხრათ, მიჭირს გაგება. იმ ქვეყანაში, სადაც თქვენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ, სადაც ჩავდიოდით, ყველგან გამოხატავდნენ შეშფოთებას რუსეთის განზრახვასთან დაკავშირებით თქვენი ქვეყნის მიმართ. ამ ტერიტორიული ოკუპაციის შემოჭრის გაფართოებასთან დაკავშირებით ამ დროს მთავრობა იღებს კანონს, რომელიც ასახავს რუსეთის ქმედებებს. და რაც საწინააღმდეგ უა მოქალაქეების ნებისა. არ მესმის ეს. რადგან რასაც ჩვენ ვისმენთ საქართველოს მოქალაქეებთან საუბარში, ვისაც შევხვდით, ისინი ეწინააღმდეგებიან ამას. ჩემი აზრით, როგორც გითხარით, ჩვენ განუმარტეთ ჩვენი წუხილი, მიუთითეთ, რომ იქნება შედეგები ურთიერთობებზე, გავლენა იქნება ამას. და ზუსტად ეს ხდება ახლა. ამერიკის მიზანია დემოკრატიული ინსტიტუციების გაძლიერება საქართველოში, სურვილით, რომ გავაგრძელოთ ჩვენი ორმხრივი ურთიერთობა ორ დემოკრატიას შორის. ამერიკამ შეაჩერა ნაწილის დაფინანსებისა საქართველოსთვის, რაც მიმოხილვის საგანია. დამოკიდებულია საქართველოს მთავრობის ნაბიჯებზე. რასაც ჩვენ ხედავთ, შესუსტებაა დემოკრატიული ინსტიტუციებისა და სამომავლოდ ხელში შეუშლის საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე სვლას. მოგესალმებით კოკალია, რადიო თავისუფლებამ. ორივეს მიმართ კითხვა, მაგრამ ცოტა განსხვავებულად. როდესაც სახელმწიფო დეპარტამენტმა გამოაცხადა კონკრეტული პირების მიმართ სანქციების შესახებ, ვინც დაკავშირებულია საქართველოს მთავრობასთან, ზოგიერთმა ქართული ოცნების ზოგიერთმა წარმომადგენლებას მალევე გააკრიტიკეს ბაიდენის ადმინისტრაცია და თავად პრეზიდენტიც. ზოგიერთმა გააჟღერა ტრამპის მიმართ მხარდაჭერა. ჩემი კითხვა კონგრესმენ ტერნერთან, იმ შემთხვევაში თუ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი პრეზიდენტი დაბრუნდათ ეს სახლში, რამდენად შესაძლებელია, რომ საქართველოს მიმართ პოლიტიკა შეიცვლება და ეს ხალხი ხომ არ აღმოჩნდება მართალი მართლაც? სენატორ შახინთანაც კითხვა, თუ გაგრძელდება დღევანდელი ფორმით პოლიტიკა ამერიკის მხრიდან, თუ ქალბატონი ხარისი გახდება ამერიკის პრეზიდენტი. დიდი მადლობა თქვენი კითხვისთვის. ჩვენ ერთად მგზავრობთ ამ უქმეებზე საქართველოში. მხოლოდ ჩამოვედ, როგორც გითხარით, და დაბრუნდებით უკან. იმისაც, რომ ადგილზე გავეცნო თვითარებას საქართველოში, დაბრუნდებით სენატში და წარმომადგენელთა პალატებში, გვექნება საუბრები ჩვენს კოლეგებთან. ასევე იმისთვის იმას ემსახურება ვიზიტი, რომ გაგვეჯგერებინა ამერიკის პოლიტიკა, რომ ეს არის ორპარტიული და ორპალატიანი. ბაიდენის ადმინისტრაციის, ტრამპის ადმინისტრაციის პოლიტიკას რომ გადავხედოთ, დაინახავთ, რომ არ იქნება ცვლილება საქართველოს მიმართ. იგივე მხარდაჭერა დემოკრატიული ინსტიტუციების მშენებლობისა და მხარდაჭერა საქართველოს ევროპული ინტეგრაციისა, რაც საინტერესო იყო პრემიერ-მინისტრთან, საქართველოს პრემიერ-მინისტრთან საუბრის დროს. თქვენ აღნიშნეთ, რომ საქართველოს მთავრობა აკრიტიკებს ბაიდენის ადმინისტრაციას. პრემიერ-მინისტრი ჩანდა, რომ ზედმეტყურადღებას ანიჭებდა მისი მთავრობისა და მისი პირადი კრიტიკის მიმართ. ჩვენ შევეცადეთ განგვემარტა, რომ დემოკრატიული პროცესი, დიალოგი გულისხმობს კრიტიკას. ასე ხდება პოლიტიკის ფორმულირება, ასე ხდება დახვეწა მთავრობის პოლიტიკისა. ჩვენ მოუწოდეთ პრემიერ-მინისტრს, რომ გაერკვას, რომ დიალოგი, დემოკრატიული დებატი გულისხმობს კრიტიკას, რაზეც ის უფრო მეტად ამახვილებს ყურადღებას. და მე ავსახავდი, რაც კონგრესმენმა ტერნერმა განაცხადა. პოლიტიკა თანმიმდევრულია.
და გულისხმობს საქართველოს მოქალაქეების დემოკრატიული ძალისხმევის მხარდაჭერას. მიუხედავად იმისა, თუ ვინ არის პრეზიდენტი, დემოკრატი თუ რესპუბლიკელი, არველი რომ ეს შეიცვლება. ორივე პალატაში, სენატში და წარმოადგენელთა პალატაშიც შეტანილია კანონმდებლობა, რომელიც ხარს უჭერს და აძლიერებს ამერიკის მთავრობის ქმედებებს და განაგრძობს საქართველოს მიმართ საგარეო პოლიტიკის მხარდაჭერას. მოგესალმებით, სალომე ჯაფარიძე, ტელეკომპანია პალიტრა ნიუსი. გისმენდით მთელი ამ დროის განმავლობაში და პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგეხადოთ იმ თანადგომისთვის, მხარდაჭერისთვის, რასაც გამოხატავთ ჩვენი ქვეყნის მიმართ ყოველთვის ნებისმიერ კრიტიკულ მომენტში. რაც შეეხება ჩემს კითხვას, ერთ-ერთი, რაზეც აქცენტი დაისვა თქვენი მხრიდან, ქალბატონო სენატორო, ბატონო კონგრესმენო, არის არჩევნები, გვიახლოვდება ეს გარდამტეხი საკითხი და უკვე დაიწყო შეგვიძლია ვთქვა ჩვენს ქვეყანაში მზადება არჩევნებისთვის. როგორ გონიათ, რა არის მთავარი საფრთხეები, მთავარი გამოწვევები ამ პერიოდში და თქვენ რა განახათ ამ ვიზიტმა კონკრეტულად იმ ადამიანებთან შეხვედრის შემდეგ, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან განსაკუთრებით წინასარჩევნო პერიოდში სტაბილურ გარემოს? მადლობა. კვლავ, ერთ-ერთი მიზეზი, თუ რატომ იყოფებთ აქ მნიშვნელოვან დროს, გახლავთ მოსალოდნელი არჩევნები. სურდა დაგვედასტურებინა და გაგვემყარებინა ჩვენი მხარდაჭერა თავისუფალი, სამართლიანი, დემოკრატიული არჩევნებისადმი. გაგვემყარებინა ჩვენი ერთგულება მთავრობისადმი, რომ უზრუნველყოფილი იყოს საერთაშორისო და ადგილობრივი დამკვირვებლების მონაწილეობა. ვინც უზრუნველყოფს, რომ ეს არჩევნები ასახავს საქართველოს ხალხის ნებას. ჩემი აზრით, ვაგრძელებთ ჩვენ მხარდაჭერას ამერიკის შეერთებული შტატები მთელი რიგი ძალისხმევით ხარს უჭერს დამკვირვებელთა ჯგუფებს და ამას გავაგრძელებთ კიდეც არჩევნების პერიოდში. ვეთანხმები სრულად.